გამარჯობათ მეგობრებო, კიდე მინდა აი ესეთი განცხადება გავაკეთო, რომ მოგეხსენებათ და ალბათ აცნობიერებთ რამხელა ფულზე არის საუბარი ჩემ სიტუაციასთან დაკავშირებით. უზარმაზარ, უდიდეს და ძალიან ბევრ ფულზე არის საუბარი. ამ ფულის გამო ბიძინა ივანიშვილი დედამისს ბოლო ერთი ცალი ტრუსიკი რო ქონდეს, იმას გაუყიდის. ბიძინა ივანიშვილი პირადად. და ნუ მერე თავისი მთელი აი ეს რაღაცა ბანდა ვინც არის, ნუ ეგენი ხო ერთნაირები არიან, ხო? ნუ ეგ უკვე მაგაზე საუბარი ალბათ უკვე ზედმეტია რა, რომ ეს ადამიანები ყველა არიან ზუსტად ერთნაირები რა. აქედან გამომდინარე, მე მეგობრებო, თუ რამე მომივა, მე თუ რამე დამემართება ფიზიკურად მე თუ რამე დამემართება, ამ ვირთხებისგან ადამიანი ყველაფერს უნდა ელოდებოდეს, რაც ლოგიკურია და გადავწყვიტე აი ესეთი განცხადება, რომ გამეკეთებინა. მოკლედ მეგობრებო, თუ მე ფიზიკურად რაღაცა მომივა, ეს პასუხისმგებლობა პირდაპირ ეკისრება პირველი ბიძინა ივანიშვილს და შემდგომ ჩემს პარტნიორებს, კრისტალბეთის და ლიდერბეთის პარტნიორებს. პირდაპირ აი ამ ჩამოთვლილ ადამიანებს ეკისრებათ აი ეს პასუხისმგებლობა მე თუ რამე ფიზიკურად მომივა. დიდი მადლობა მოსმენისთვის, ნახვამდის.